60 მან კანადა 3 მილიონი ლარი აუდიტის კრიტიკული დასკვნის მიუხედავად თბილ სერვის ჯგუფი ახალ ავტომობილებს ყიდულობს. კალაძეს დაქვემდებარებულ სამსახურს ისედაც დაუსაბუთებელ შესყიდვებსა და გაბერილ შტატებზე ედავებიან ახალი ავტომობილები. დიდი ალბათობით სწორედ ადმინისტრაციისთვის იქნება ლაპარაკი არ არის სპეცტექნიკაზე. თბილისის დატბორვისა და დაბინძურებული სანიაღვრეების ფონზე 60 ახალი მანქანის შესყიდვა მწვავე კრიტიკას იწვევს. თამარ დემეტრაშვილი მუშაობს თემაზე. Naguit gacetile saniagure colectorebis zorot ez da sahela kalakis merma ori dris cin, de la kalakis dat morvis mizezat da gakorobul mai isitzi kitxa saidan movida es nagavio. Ara da am colectorebis gacmenda zorot meris shepese stibul servis jukupis irda pere movale oba. Saniagure sistemis movla 0 milioane bida i kharja amaze korupcis kulevre mat zisa obrez da kide upro zimeigo auditi samsahores dasku naromelic tibul servis jukupis akmiano bas eheboda. Automankanebis da usabutebeli shesqidvebi machoris khelmzvanelebi პირებისთვის. Საწვავის დაუსაბუთებელი ხარჯვა, საეჭო ზეგანაკვეთურ ნამსახურზე გაცემული თანხები და საეჭოდ გაბერილი შტატები, როცა დასუფთავების ერთ თანამშრომელზე ადმინისტრაციის ერთი თანამშრომელი მოდის. Ეს ჩამონათვალი მხოლოდ ნაწილია იმ გარემოებებისა, რომელიც მაკონტროლებელმა აუდიტმა საეჭოდ მიიჩნია. Და აი ამ ყველაფრის ფონზე თბილ სერვის ჯგუფი ისევ მანქანებს ყიდულობს და 3 მილიონის დახარჯვას გეგმავს. Ვერ დაასაბუთა მანქანების საჭიროება წინა შემთხვევაში და ვერ დაასაბუთებს ახლაც. Აცხადებს სპეციალისტები და მერის სტრუქტურებში არსებულ განუკითხაობაზე საუბრობენ. Თბილ სერვის ჯგუფის ავტოპარკს მალე კიდევ 60 ახალი ავტომანქანა დაემატება. 3 მილიონიანი ტენდერი მერის შეპესემ სწორედ იმ დღეს გამოაცხადა, როცა აუდიტის სამსახურმა უმძიმესი დასკვნა გაასაჯაროვა და უწყება სწორედ მანქანების დაუსაბუთებელ შესყიდვებში დაადანაშაულა. საეჭო იყო თანამშრომლებზე განპირობებული მანქანების განაწილების სქემაც. Კორუფციის მკვლევრებს მიაჩნიათ, რომ ახალ მანქანებს ისევ ადმინისტრაციული პერსონალის კომფორტისთვის შეიძენენ და არიზრუნებენ მათზე, ვისაც ყოველდღიურად უმძიმესი სამუშაოს შესრულება უწევს. Შეუძლია ნებისმიერ თანამდებობის პირს დაასაბუთოს, თუ როგორ ჭირდება ავტომობილი. Ogon როდესაც amas შეამოწმებ და როგორ როდესაც ამის რევიზიას განახორციელებ, ძალიან მარტივად გამოჩნდება ის, რომ არ არსებობს საჭიროებები და ეს საჭიროებები რო არ არსებობს, უკვე დაწერა აუდიტის დასკვნამ. Და არსებობს უკვე მანქანები, რომლის საჭიროება არ არსებობს და რადგან ამ მანქანებს კიდევ ემატება დაახლოებით 70-მდე ავტომობილი, ეს იმას ნიშნავს, რომ არც ამ ავტომობილის საჭიროება არ არსებობს. Ვიღაცებს ემსახურებათ ავტომობილები, ვისაც არ უნდა ემსახურებოდეს, ძალიან მარტივია. Არ არის საუბარი რაიმე ტიპის სპეციფიკურ მანქანაზე, რომელიც თან დასუფთავებისთვის ან რაიმე სხვა სახით არის აუცილებელი. Სამაგისად, უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს სავარაუდოდ არის გათვლილი კომფორტისთვის ან კონკრეტული თანამშრომლების მომსახურებისთვის. Და თუ გავიხსენებთ იმას, რომ მაგალითად სახელმწიფო უწყებები ყოველწლიურად ყიდულობენ დაახლოებით 1000 მანქანას მაინც, რომელშიც 50-60 მილიონი შეხდიან, ეს არის ბოლო ორი წლის მაჩვენებელი. ასე ვთქვათ, ეს არის აი ამ ტენდენციის გაგრძელება. Მერის შეპესეს ახალი ავტომანქანების შეძენა სურს. Სატენდერო წინადადებაში გამოშვების წლად 2023-ია მითითებული. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ კახი კალაძის დაქვემდებარებულ უწყებებში განუკითხაობა და ჩინოვნიკებს ჩადენილ გადაცდომებზე პასუხს არავინ სთხოვს. მაშინაც კი თუკი ამას სახელმწიფო აუდიტის სამსახური ასაბუთებს. ოპოზიცია პროკურატურას გამოძიების დაწყების მოთხოვნით მიმართავს. Თბილ სერვის ჯგუფში აუდიტის დასკვნა არის ერთ-ერთი უმწვავესი დასკვნა, რომელიც მე მინახავს, როგორც მათ შორის საქართველოს პარლამენტის აუდიტის ჯგუფის წევრს და პირდაპირ მითითებულია არაერთი სისტემური კორუფციის ფაქტი, მათ შორის მაგალითად სახელმწიფო შესყიდვებში სატენდერო პირობების კონკრეტულ კომპანიაზე მორგება, ასევე მაგალითად ფიქტიური ზეგანაკვეთური შრომის ცნობების შექმნა. თანამშრომლები, ვით მუშაობდა კუშინდინდელის სტიქიის დროს, ხელით იღებდნენ იმ ნაგავს კოლექტორებიდან, ხელით იღებდნენ. ხელთათმანებიც კი არ ქონდათ. Და აქ ჩვენ 3 მილიონი უნდა დავხარჯოთ მანქანებზე, რომელიც დანიშნულება სიმართლე გითხრათ ამ სამსახურისთვის არ მესმის სრული განუკითხაობა. Და ეს არის წახალისებული ქალაქის მერის მიერ. თბილ სერვის ჯგუფი და სხვა სახელმწიფო კომპანიები, როგორც თბილისის მერიაში, ასევე ქვეყნის მასშტაბით, გამოყენებულია პოლიტიკური კორუფციის ინტერესების გასატარებლად. იქ არის დასაქმებული სხვადასხვა პარტიული თანამდებობის პირები, პარტიული აქტივი და ის ინფრასტრუქტურა დაწყებული ავტომობილებიდან გაგრძელებული საწვავი და სხვა მომსახურების სერვისებით ათვისებულია მართველი პარტიის მიერ. Arts meriaši da arts tpil servis jgubši auditis daskunas arimčneven da klavam tkiceben rom 60 subuki automankani šedzena samsakhuris gamartuli mušaobistvis esaciroebat.
ეს მანქანები არის თუ ნახავთ მესამე და მეოთხე კატეგორიის, ანუ დაბალი კატეგორიის მანქანები, რომლებიც ისევ საჭიროა თვილსერვისის ოპერირებისთვის, ისევ საჭიროა ამორტიზებული მანქანების ჩასანაცვლებლად, იმიტომ რომ ფაქტიურად 90-10 მანქანამდე ხლა ესეთი ოპერატიული ყავს გაჩერებული, ეს მანქანები ჩანაცვლდება, გაჩერდება ამორტიზებული შემდგომი რეალიზაციის მისთვის და საოპერაციო მიმართულებით გადაეცემა ჩვენ თანამშრომლებს. ეს 2021 წლის კადრებია, გაფიცვა თვილსერვის ჯგუფის ოფისთან. იმ დროს, როცა ორგანიზაციის ხელმძღვანელები პირადი მოხმარებისთვის ავტომანქანებს ყიდულობდნენ, დასუფთავების სამსახურის გაფიცული რიგითი თანამშრომლები სამუშაო ტანსაცმელსა და სპეცტექნიკას ითხოვდნენ. ორი წლის თავზე უწყება ისევ მანქანებს ყიდულობს. აუდიტის უმძიმესი დასკვნა კი მერმა, სავარაუდოდ, ისევ ფაროზე შემოდო.